ძალები. სადაც ყიტეს რომ ლეკებისათვის ჭკუა ესწავლებინათ და დაიზრნენ ჭარბელახნის საზღვრისაკენ, ალაზნის ნაპირებზე. მეორე ნაპირს უკვე ისინი აკონტროლებენ კაცო, ლეკები და ვერც გადადიან. გენერალი ამბობს, რომ ნერეკალი არ წამოვიდაო ომში. ძალიან კი გამიკვირდაო. ორი დღის მერე მოვიდაო, მაგრამ გასხარებული ვიყავი, მაგრამ მერე გავბრაზდიო, თურმე განჯისხანი იქცევა ასე. ესენი რომ იქ გავიდოდნენ იმაში ჭარბელახაში, განჯისხანი თბილისს გადაწვავდა. სანამ ერეკლე არ დარწმუნდა რომ განჯისხანი ვერ ილაშქროს, მანამ თბილისში იდგა. რო ჩამოვიდა გამეხარდაო, მაგრამ მერე ვინა ნეტა სულ არ ჩამოსულიყო ეს მეფეო კაცო, ხელს მიშლი და მაგრამ მე უნდა ვაღიარო რომ შევცდი. მთელ ბრძოლას დახურებდა და წუთი წუთზე ჰქონდა ყველაფერი გათვლილი. აი რომ ეტყოდა, ახლა 15 წუთში ლეკები გამოვლენ იქედან, გაივლიან აქ და ეს სრულდებოდა მაშინვე. ერთხელ მითხრა, არტილერია მოაბრუნი ახლა. რატომ უნდა მოაბრუნო? ლეკები იქ შევიდნენ ტყეში და გამოვლენ. არ გამოვლენ იქიდან, აქედან გამოვლენო და შეაბრუნე. აქედან უნდა ეს როლო ესო. გავოცდიო, კაცო. გავოცდიო. მერე მითხრა, ეხლა აქედან წადიო, თორემ ლეკები ხეზე ადი ხეებზე ავლენ ახლა იქ და იცი რა კარგად ისვრიანო იქიდანო? სულელას დაგხოცავენ ჩვენ ახლა, უნდა წავიდეთ და სხვათა შორის ესე მოკლეს. ჰესენის პრინცი აქ ლეკებმა არ დაიმალა ესა და ერთმა ლეკმა ხიდან ესროლა და 22 წლის ჰესენის პრინცი დედოფლის ნათესავი აქ დაიღუპა საქართველოში, იქ გარდაიცვალა ქედაში თუ სადაცა და თბილისში იყო დასაფლავებული. აქ ისასაფლავო აღარ არის ახლა. რომ სასაფლაოზე იყო დასაფლავებული? კათოლიკეების სასაფლაო იყო ავლაბრის მეტროს უკან რო ბოძებზე დიდი სახლი დგას. იქ ხო გზაშედი სამებისაკენ რო მივდივარ. თქვენ გემახსოვრება, თქვენ ბავშვობაში იქ ბაზარი იყო. დიახ, რა თქმა უნდა. გახსოვთ ის ბაზარი, ხო? დიახ. აი სასაფლაო აიღეს და ბაზარი ააშენეს იმას. ზუსტად სასაფლაოს ადგილზე იყო. ეგ ისაქია. ესე იგი სულ რამდენიმე ასეული მეტრიც არ არის მეტროს უკან. აი იქ ახლა რაღაც შენებლობები წავიდა. ხო, იქ იყო ჰესენის პრინციპი, იქ ჩამოასვენეს და იქ დაასაფლავეს. ლეკებმა გადაირბინეს მინდორიო და შევიდნენ ტყეშიო. ერეკლე მეუბნება, ახლა ისინი ამდენ წუთში გამოვლენო, რა იცი რო გამოვლენო და იქო ჭაობია და მაგენ ჭაობში ვერ ჩერდებიან ლეკები. ახლა მალე გამოვლენ იქიდან. მერეო მიუსიეო ცხენოსანი ჯარიო, არაო ერეკლე მითხრა, რატომ? იმიტომ რომ მაგენი კარგი მხედრები არიანო და მე დღესო რამდენიმე ორი თავადი დაიღუპა ჩერქეზიშვილი ბრძოლაში ალაზნის ნაპირზე ძმები. რამდენიმე ის დავკარგეო ხედარიო და მე არ შემიძლია რომ გავრისკვეგენ ხალხსო დამიხოცავე. ეს ახლა რუსი გენერალი გაყოფოჩდა და ნახევარ საათში საქმეა 40 წუთში აკაფეს ეს ლეკები, ვინც რაღაცათი ვერ უშველა თავს და რომ მოვიდა ერეკლეს ეუნება, აიო შენ რო გეშინო და ისე შვიდი კაციო მოკლესო კაზაკი მარტო. მეფე დაპიხდა და მიპასუხა, შვიდი ჩემთვის ძალიან ბევრია. შვიდი მხედრის დაკარგვა, ესე შენთვის ეს არაფერი არ არის, მაგრამ შვიდი ჩემთვის ცხენოსანი ჯარი არ ყავდა. ამდენი ბრძოლა ისე მოიგო, ცხენოსანი ჯარი არ ყავდა მეფეს. საბრძოლო ცხენი საქართველოში არ იყო. ეხლა ეს გონია ძალიან მცირე პრობლემა. საბრძოლო ცხენებს დავით აღმაშენებელი ჩრდილო კავკასიაში ყიდულობდა საქართველოში და ეს გონიათ ეხლა რომ ცხენს მიუშვებ ბალახზე და იბრალოდ საბრძოლო ცხენის ბალახზე გაშვება არ შეიძლება. რაღაც ბალახია რომელიც თუ ის შეჭამა იმ ღამეს ეკლავს ცხენს მუცელზე გააპოს საერთოდ ცხენს. ეს ჭამს ხოლოდ ქერს შურიას და იმასავით უნდა მოვლა ბავშვივით ამ ცხენს. არის მეორე ზოგჯერ რეგიმებად ხომ ეს რასაც თქმელია ახლა როგორ არის
არი 100 კვიცია რა. კვიცია. ფაშატიძე და ჭაკის, ანუ მამრიცხენი და მდედრი. ჭაკის საბრძოლო ცხენი არ არის. ერთი უბრალო მიზეზის გამო ფაშატი შარტს აქცევს გარბის არშიანელებს. ჭაკი ჩერდება. და ამ დროს წერი დაგეწა. ვანთუმის და გაშვებულია დრო. ესე იგი 100 კვიცი კიდეც რო იყიდო, იქიდან 50 შეიძლება იყოს ფაშა. გლეხ საბრძოლო ცხენს ვერ შეინახავ. ახლა ფილმებში ახალმე ზარების რეკვარო ატყდება და ცხენებზე შესხდებიან და გარბიან. ეგრე არის სამეფო ცხენი, საბრძოლო ცხენი ყავდა მხოლოდ თავად და აზნაურების ნაწილი. გლეხი საბრძოლო ცხენს ვერ შეინახავდა. ისევე როგორც ხმალი გლეხს არ ქონდა. გლეხს ვაფშე გაყავდა შუბი. ხმალი დაახლოებით ჯდებოდა. ახლა ძალიან ძვირფასი თქვათ გერმანული მანქანა რო ჯდება თბილისში. რატო? იმიტომ რომ ხინა არ იყო საქართველოში ლითონ შემოქონდათ. ხო. სპეციალისტებიც არ იყვნენ ისეთი ბევრი. ხმლის გაჭედვას დაახლოებით ერთი თვე სჭირდებოდა რომ ის დასრულებული პროცესი მიეღო მას. ამიტომ ერეკლეს ბრძოლა ტრების წინააღმდეგ იყო ფაქტიურად განწირული ადამიანის ბრძოლა. არც ხენოსანი ჯარი ყავს, არც შეიარაღება აქვს. ტყვიაწამალი ძალიან შეზღუდული აქვს და დეკები აქ მოდიოდნენ შესანიშნავი ცხენებით. ჩრდილოკავკასიაში დიდი ტრადიცია იყო მისი გაზრდით, შესანიშნავი ხმალ, ხანჯლით, თოფით და ამას ხდებოდა ჯარი ფაქტიურად სანახევროდ შეუიარაღებელი. იქამდე მივიდა საქმე, რომ ნიახურის ბრძოლა ხომ კარგად გახსოვთ, ბატონო ალექსანდრე, წყაროში წერია ქართული ჯარის ნაწილი სარებით იყო შეიარაღებული. თავები ჰქონდა წამწვარი და წამახვილებული და ამით იყვნენ შეირო შუბის თავების ლითონიც არისო შუბის თავების დასამზადებელი ლითონი. ნაცვლად იმისა, რომ ამ მეფეს დიდ პატივს ცემდეთ, ვაღმერთებდეთ, ეს მართლად მეფეთ მეფეა, რაც გაუძლო შეიძლება პირდაპირ ითქვას მარტო კაცმა, რაც გაუძლო ყველაფერს თვითონ გეგმავდა. მას რჩევის მიმცემი არავინ არ ყავდა. საგარეო პოლიტიკასაც და ყველაფერს თვითონ გეგმავდა. ომში სარდალი თვითონ იყო. ყველაფერს თვითონ ანაწილებდა. მოწინააღმდეგის აზრებს კითხულობდა თითქოს და მე ადვილია უკვე თუ მოწინააღმდეგის გეგმა აღმოიცანი მთავარსარდლის მოვალეობა. ეს არის ცნობილი ასეთი ამბავი. დავით გიორგის ძე კრზანისის ომის დროს წავკისის თავზე დააყენა. რო გაჭირდა აქ დავითმა შემოუთვალა ბაბუას, რო ჩამოვალო არ ჩანანო ირანელები აქ. იდექიმანდო მეორედ არ ჩანან ჩამოვალო. შენ რო გახარ მად, იმიტომ არ ჩახა ჩანანა თუ არა. შენ როგორ წამოყვალ იმ წუთას მოვლენ და ნარიყალას ზემოდან დახედავენო და იქიდან დასწრებენ ზარბაზნებსო, ხო? და ერთი ამბავი კიდე ბატონო ალექსანდრე უნდა შევეხოთ. გიორგი მე-12-ის ღალატ წყვილია ეს. გიორგი მე-12-ე ქიზიყის ჯარით ერეკლემ კახეთში დააყენა და უთხრა: ომარ ხანი ყვარლის თავზია. აი ეს ომარ ხანი, ვინც 85 წელს მოტყარა და აქცია ქართ-კახეთ. როგორ ჩვენ მანდედან გამოხვალ, იმ წუთას კახეთ შემოესევა და გააავერანებს კახეთს. ეხლა არის ასეთი აზრი, რომ ერეკლემ გაუგზავნა შიკრიკი, რომ ჯარის ნაწილი დაეძრა ან რაღაცის. ხო, მე გითხარით, ტოტლებენთან შესახვედ რაღაც ჩავიდა 4000 კაცი ყარაბაღის აქედან შემოსევებისა. არავითარი წყარო არ არსებობს ბატონო ალექსანდრე, რომ დაადასტურეს, რომ გიორგი შიკრიკი მიიღო და მამის დანება არ შეასრულა. არ არსებობს ამის. და ვინ დაარხი ეს ხმა?
ამასაც გეტყვით და ამით მეც აღარ შეგაცხენ თან. მამაშვილის მიმოწერა არსებობს შემდეგ. ერეკლე არ საყვედურო შვილს არაფერს. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, შეკრიკე გიორგი, მოკლავდნენ იმას ახლა თუ ერეკლემ გააგზავნა, აღა მახნათ ხანმა წოიცოდა, რის გაუგზავნი და შეკრიკს იმას და გზა შეკრული ექნებოდა იმას და ან ქართველი ცოტა გამოდგებოდა მოღალატე რომ მოეკლა. ამიტომ მამაშვილის მიმოწერაში ერული უნდა იყოს. ბატონო ჩემო, უნდა შევეხოთ ორ საკითხს, ერთ საკითხს. საიდან იღებს ზოგიერთი საზიზღარი ჭორი ერეკლეს შესახებ სათავეს და როგორი იყო ერეკლეს გარდაცვალება? მოაცილებდა მას 20000, 40000 თუ 60000 მხედარი ეს მოარული ჭორი სამწუხაროდ ძალიან პოპულარული ბოლო წლებში უკვე მაშინ გადავიდა პროზაშიც ეს ძალიან ცუდია რომ ასე მოხდა და კიდევ ერთ პატარა საკითხს თუ თავი არ შეგაწყინეთ მოდი იმით დავიწყოთ ყველა ნორმალურ ქვეყანაში სადაც ნორმალური ისტორიოგრაფია არის ისტორიული პიროვნება ჯერ დაიწმინდება ისტორიოგრაფიაში გაირკვევა ვინ არის ის და მერე გადადის ხატრულ პროზაში ჩვენთან ხდება პირიქით ბარათაშვილმა განსაზღვრა ბევრი მოვლენის შეფასება და ბოლოს და ბოლოს ბარათაშვილი პოლიტიკური აზრის მკვლევარი არ ყოფილა. დიდი პოეტი იყო, ხო? დიდი პოეტი იყო. ხო, განსაზღვრა მას. ახლა იქ სოლომონ საჯული და სოლომონ მრჩეველი და ეს ხო ბარათაშვილის აზრია და მას არავითარი დოკუმენტი ხელში არ ქონია. არ ყოფილა ეგეთი დიდი მოღვაწე ერეკლეს კარზე სოლომონ ლიონიძე როგორც მაგას ბარათაშვილი წარმოადგენს იმ თავის ხმნილებაში კი როგორც მხატვრული ძეგლი ძალიან კარგია მაგრამ ჩვენ ახლა გულზე ხელი უნდა ეს ხო რუსოფილის მიერ დაწერილი ის არის ხმნილება და არა ნეიტრალური კაცისა როგორ დავჭამთ ნაყოფსა რანა ფიჭამა ამ ბარათაშვილმა ან შემდეგმა თაობებმა რუსეთის საქართველოსში შემოსვლით. განადი და ისეთი პიროვნება ეხლა ცოტა ხმის ამოღებას თვით. ერეკლემ გააძევა სამეფო კარიდან სოლომონ ლიონიძე. გიორგი მეთორმეტემ გააძევა სამეფო კარიდან. სოლომონ მეორემ გამოაძევა ქუთაისიდან. ერთი წყარო აღწერს ასეთ ამბავს. ყდება გიორგი დიაბეტის ბოლო სტადია აქვს. ოღონ არ მკურნალობს, მაშინ ხო დიაბეტის მკურნალობა არ იყო, ჩვეულებრივ ჭამს ამ და ყდება ადამიანი ყველა საკვების მიღების შემდეგ. შემოვიდა დავითიო და მეფეს სახე გაება და რა მომაკვდა ადამიანს. მაგრამ იმის უკან სოლომონ ლიონიძე რო დაინახაო უკვე შვილსაც აღარ შეხედაო დაიხარა დავითი დეუნება მეფე ბატონო მამო ბატონო როგორ ბრძანდებით წაილაპარაკა გიორგი მხოლოდ შენ მტერს არ უსურვებო ისე ვარო მე შენ მტერსაც კი არ უსურვებო დავითი შეწუხდა ძალიანო და წინ წამოიწიაო სოლომონ ლიონიძემ და უთხრა უფლისწულს აინტერესებსო ხო არაფერს უბრძანებთ ახლა რაღაცა კიდე იყო აქ სოლომონის ჩარევა მეფეს ელაპარაკება შვილ გიორგი გადაბრუნდა მეორე მხარეზე ხმა არ გასცა გავიდნენ თუ არა ესენი დაუძახა თუმანი შვილს თავად და უთხრა სამეფო ბეჭედი ჩამოართვით ახლავე დავითს, ჩემი ბრძანება არის და გადაეცით ბატონ გიორგის უმცროს ძმას იონის ერთ-ერთ ბატონიშვილს, ზოგადსრავად სახელი დამავიწყდა
და ჩამოართვა მან თომანი ფილმა თო მამის განკარგულება ძმებმა კი ნაღამ დახოცეს ერთმანეთი ამის გამო არ დაიჯერა იმ ძმამ რომ ეს იყო მამის სურვილი და ეგონა რომ უბრალოდ ჩემ ძმას უნდა და რომ სამეფო ბეჭედი ქონოდა იმიტომ ჩამოართვა რომ არ უნდა და სამეფო ბეჭედი ქონოდა ხელში იმ ადამიანს რომელიც სოლომონ ლეონიძესთან მეგობრობდა იმის კონტროლის ქვეშ მის კონტროლის ქვეშ რომ იყო სოლომონის ელჩი იყო რუსეთში აქედან რო გააძევეს და იქ აქებს სოლომონს რუსეთის ერთგულია ასე ისე და ახ ცოტა რუსებს ეჭვი ებარებოდა სოლომონი რომ მათი კაცი არ იყო იცოდა ამ დროს აქ რუსეთის დაზვერვამ დაიჭირა სოლომონის წერილი გაგზავნილი ტრაპიზონის ერასკერ პაჩასთან სულთანს დახმარებას თხოვს რუსეთის წინააღმდეგ ეს წერილი გაუგზავნეს იქადა დაიბარა კიდე ტატიშევი იყო მაღალი რანგის დიპლომატ და უცხო მეფე ერთგულიაო ჩვენიო კიო ისე დაუწყო ხება სოლომონს ეს წერილი წაიკითხე ამ ტატიშევმა ახლა წაიკითხე აქ რუსეთის წინააღმდეგ დახმარებას იტყოს ოსმალეთისაგან და ხვალვე აიბარგეო და თუ არ გინდა აქედან ბადრაგით გაგიშვანო შენი ნებით წადი ეხლავა დიპლომატს ასეთ შეცდომა არ უნდა მოდიოდეს ხო ეხლა რა შეეხება ერეკლეს შესახებ ამბებს იყო ერთი ასეთი პიროვნება არტიომ არარაცკი 1774 წელს არის დაბადებული 1831 წელს გარდაიცვალა მან დაწერა წიგნი თავისი თავგადასავალი დიდი სათაური აქვს მოკლე დასია არტიომ არარაცკის თავგადასავალი წიგნი დაიბეჭდა რუსულად, ინგლისურად, გერმანულად, სომხურად, ქართულად. დღესაც ბატონ ალექსანდრე ამდენ ენაზე წიგნის გამოცემა ჭირს. ეს ხო ვიღაცამ გააკეთა რა. ლონდონის ბიბლიოთეკაში დაიდო, პეტერბურგის ბიბლიოთეკაში ორი ტომი. ეხლა რა კავშირი აქვს ამას ერეკლესთან? არაფერი. ისეთ ამბებს ახსენ, თვალით არ უნახია ეს ამბები. მისი მონაწილე არ შეიძლება ყოფილიყო ესა. აქედან იღებს ყველა ჭორი სათავეს ერეკლესზე უმეტესი ნაწილი და რაც შეეხება დასაფლავებას ბატონოჩი. ერეკლე იმიტომ დატოვეს 40 დღე ცხედარი თბილისში, რომ ეს ასე კი არ იყო საჭირო. შავი ჭირი იყო. და არ ჩაცხრა ჭირი. ზამთარში დიდი ყინვები არ დაიჭირა, იმედი ჰქონდათ, იანვარში ხო გარდაიცვალა, თებერვალში მაინც იქნება, არც თებერვალში წავიდა დიდი ყინვები და მეორე ბოლო-ბოლო წამოასვენეს, ხო? ხალხი შავი ჭირით შეშინებული სოფლებში იმალება, ტყეებში გახიზნა. გზა ხომ ელავიდა თბილისისაკენ. სოფლი ძირითადად მაშინაც და ეხლა ეს პირზე მარგინებდა მარცხ. ესაა გამოდიოდა ხალხი 500, 1000, 2000 და ხვდებოდა მიცვალებულს. მიაცილებდა მეორე სოფლამდე. ვიღაცა მესამე სოფლამდედაც გაყვებოდა, მაგრამ არა 20000 მხედა. 20000, 20000 ცხელი არ არის საქართველოს იმ დროს ბატონო ალექსანდრე. საიდან იქნებოდა იქ 20000 ცხელი? მე ზუსტი წყაროა ეჭვის შეტანა რომ არ შეიძლება იმაში ამ ამბის ნომფრობი მცხეთის მხრიდან იყურება ჯურისაკენ რომ დავადგინოთ ორი ურემი გამოჩნდა ანტიოქიის ეკლესია ხომ კარგად გახსოვთ მცხეთაში სად არის ანტიოქი პატარა ეკლესია რომ არის ძველი იმის გამა ეხლა იქ ქვაჯვარი აღმართული რაღაც საშენება უნდათ მაგრამ არ აშენდა იქ გაჩერდა ცხეთელებს აცნობეს რომ მეფე მოასვენეთ. 4 მეურმის გარდა ცხედარს არავინ არ მოყვება. სად წავიდა ეს 20000 კაცი? ტყუილი ეს არტიომ არარაცკის ტყუილია ესა. და მისი დაწერილიც არ არის რა თქმა უნდა ახლა. ცხეთელები გავიდნენ ორი ნავით. დაუდეს ერთზე, ერთზე თვითონ და გამოიტანეს. შავი ჭირია ცხედართან მიახლოება ყველას უჭირს სვეტი ცხოვლის ეს ვარი სავსე მიცვალებულებით ტაძარი სავსეა მიცვალებულებით კაც რომ შავი ჭირი შეეყრებოდა ხსნას და გადარჩენას ღმერთს ევედრებოდა და ტაძარში გარბოდა სახლიდან
და მე გამოქონდათ და ეზოში აწყობდნენ ამ გამებს და მე ასაფლავები. ქრისტეფორე ბადრიძე იყო ერთი ასეთი მღვდელი. მან მოკიდა ხელი მიცვალებულს კუბოს, რამდენიმე ბერმა და შეასვენეს ტაძარში. ის ადგილი ახლა სადაც არის, იქ დასაფლავების წესია, საკურთხეველთან მიმართებაში უნდა იყოს. ქრისტეფორემ თავისი იმით გაზომა ბადრიძემ და რამდენიმე ბერმა და ამ ბადრიძემ ჩაუშვეს ცხედარის საფლავში. ეხლა ეს მღვდელი იყო ბადრიძე და ეცოდინებოდა რომ ერეკლეს თელავიდან წესის აუგებლად არავინ არ წამოიყვანა, მაგრამ არც ის იცოდა აუგეს წესი კი, თუმცა წესი ნამდვილად შვილმა აუგო ანტონ მეორე. ხელახლა შეუსრულა წესი მიცვალებულს, მე დიაკვანიც კი არ ყოლია, მერები ეხმარებიან და ეს წარო რიდასტურდება, იცით? გიორგი მსიგელი უბოძა მერე წყალობის ამ მღვდელს და იქ წერია მამა ჩემს რადგან ასეთი პატივი უყავდა ასე ასე და ამასთან ერთად რაღაცები უბოძა ჭეჟერაძის გვარის გვიბოძებიაო ამ ბადრიძეს რაღაც ეს ჭეჟერაძის გვარი უნდა და რო ქონოდა მაინც და მაინც და ისტორიაში წეგრე დარჩა ბადრიძე ჭეჟერაძე ეს წყარო უტყუ არია. ეხლა მე თქვენ გეკითხებით, სად წავიდა ეს 20000 კაცი? ავჭალის ღელესთან დადნა მარტისტოვლი, ვივით? არავით არის 20000 კაცი არ მოაცილებდა. მეუღლე, შვილები, შვილიშვილები არ მოაცილებდნენ. შავი ჭირია, ყველა ერიდებ ამას, გიორგი საერთოდ არ ყოფილა. დღევანდელ სიტუაციაში ჩვენთვის ეს აბსოლუტურად გასაგები მოვლენა არის. შეიძლება 2 3 წელს ჩვენ ამის გაგება გაგჭირებოდა, მაგრამ ახლა ჩვენ აბსოლუტურად გვესმის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და ესეც ჩვენთვის რაღაცა გაუგებარი არ უნდა იყოს. ერეკლე ბოლო წლებში ძიმედავად იყო ბოლო წლებში. ყარაბახის ის იმიტომ ვერ ჩავიდა, როცა ხანი უთლიდა მას იბრაჰიმ ხანი ძალიან რამდენიმე წელი წინ ძალიან დიდი ადამიანი, ექიმი თეიმურაზ პეტრიაშვილი გარდაიცვალა. ჩემი მეგობარი, ჩვენ ერთად ვიყულებდით ამ საკითხს. ექიმი იყო, ის ისტორია ეცოდა, ბწყინვალე წერდა კიდეც რამდენიმე მონოგრაფია აქვს და დაადგინა მან და მე მითხრა რომ აშკარად გულის უკმარისობა აქვს. ერეკლეს შვილიშვილის ის არის ბაბუასო, ფეხებსო, ზარღვებს უჭხლეტდნენ ლანცეტით. რაღაც ქართული ტერმინია, უესო ლანცეტს ნიშნავს, ბატონმა თემურმა მითხრა. სისხს უშვებდნენ, ფეხები ებერებოდა, ცხენზე ჯდომას უკრძალავდნენ, იმიტომ რომ სისხლი ხო ძირ მიდის, მერე ფეხებიდან გული სუსტია უკვე და სისხლი თავის ტვინში ვეღარ მიაქვს, ადამიანი გადმოვარდეს შეიძლება ცხენიდან, ხო? როგორ უნდა ჩასულიყო ყარაბაღში? როცა 1-2 საათი წხეზე ჯდომაც აღარ შეეძლო უკვე ადამიანს. აი ეს რუსი გენერალი აღწეს რომ შემოვიდაო, გატეხილი მე ჩვენო 84 წელია უკვე ხრებში მოხრილიო. თუმცა ერთი ამ სპეციალისტი ექიმი ამბობს რომ ხრებში მოხრა ხშირად ემართებათ ჟოკეის. სულ ცხენზე ასე უნდა იჯდეს და ვინ ცხენზე დიდხანს ის. ეს ერეკლეს ავადმყოფობის მაჩვენებელი შეიძლება არც იყოს, მაგრამ ის პროფესიონალური ის არის, ხო, სულ ცხენზე ის. და როგორც ბატონი თემური ბძანებდა, შეიძლება თირკმლის უღმარისობაც. ერეკლეს არის წყაროებში რაღაც მინიშნები. აი ასეთ ადამიანს თხოვ რომ მან გააკეთოს ისეთი რაიმე, რომელიც დიდი ეკონომიკური და ფინანსური რესურსების და დიდი ჯარის მქონე მეფეებსაც კი ხელ არ ეწეფებოდათ, ამას არ ითვალისწინებდნენ. ბრძანისის ბრძოლის დროს უკვე ერეკლე სერიოზულად ავადი ბაბა მეფე, რომელსაც ხელზე ჯდომა არ შეუძლია, ხო?
დიდხანს არ შეუძლია. უამრავი ჭორი, უამრავი ჭორი ამ არარაცკის ციგნიდან და სხვებიდან. აი, დავითზე დაწერეს მაგალითად, ბაბუას დაემარაოდა, როცა წავკისის ხევის თავზე იდგა და ეხვეწებოდა მომეცინება, რომ ჩამოვიდეო. ალექსანდრე ბატონიშვილი სად დაიკარგა? ვარჩანს მართლა არცა. როგორ გამოჩნდა თბილისი, როცა დაიცალა საკაცეზე და სახადი შეეყარა ალექსანდრე ბატონიშვილს და მომაკვდავი გაიტანეს თბილისიდან დუშეთის მიმართულებით. არ ვიცი, ვიღაცა როცა ამას განგება აკეთებს, გასაგებია, რომ მას რაღაც მიზანი აქვს, მაგრამ ამას ობიექტური ადამიანი რო იმეორებს და მე ეს მხატვრულ პროზაში გადადის და პუბლიცისტიკაში, აი ამას რაზჯით ვერ გავიგე. არავინ არ დაინტერესებულა. საიდან გაჩნდა ეს 20000 ცხენოსანი? ვინ თქვენ? არტიომ არარაცკი. ამ წიგნის კრიტიკა ბატონო ალექსანდრე აკრძალული იყო საბჭოთა პერიოდში არტიომ არარაცკის. ხო გასაგებია, ვის აძლევს ეს ხელს? რუსეთის იმპერიამ დაბეჭდა 1813 წელს, მერე საბჭოთა ისტორია უფრთხილდებოდა ამას. იასე ცინცაძემ გაბედა ისტორიკოსმა, იასე ცინცაძემ ცოტა რაღაც ეთქვა, იცით როგორ? ქუთაისში დაიბეჭდა მისი ციგნი და ქუთაისის მთავრიც გაეპარა. თბილისში არ გაეპარებოდა ეს მთავრიც და დიდი ამბავი დაუწიეს, ის მთავრიც ხო დაარბიეს და იასე ცინცაძე კინაღამ უნივერსიტეტიდან დაითხოვეს. ეს რუსულად გამოქვეყნდა მგონი, ხო ეგ ციგნი? ინგლისურად, გერმანულად, რუსულად, სომხურად და ქართულად. ცინცაძის ციგნი. ცინცაძის არა, ქართულად გამოქვეყნდა. აღა მახმათხანის ლაშქრობა პირველმა გამოიკვლია იასე ცინცაძემ. ორჯერ არის გამოცემული. აი ხარის ესა, მაგრამ ძალიან ისე ხა ბევრი არ შეიძლებოდა, რომ თვითონ ეს ციგნი რამდენ ენაზე დაიბეჭდა. ხო? გასაგებია, რომ ვიღაც ამას ამის უკან დგას, ვიღაც ამაში ფულს იხდის, ხო? ისე არ მე ამან იმოგზაურა ევროპაში, კაცო, არაბულ ქვეყნებში და ხო, ძანეთ ახლა იქნება რაიმე შეკითხვა გაქვს და კი, მაქვს კითხვა ესეთი ხასიათის. ეხლა ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ აი ამ ეპოქაზე და ცოტა რამ ვთქვით ქართული ეკლესიის თაობაზე. რამ მდგომარეობაში არის ქართული ეკლესია და როგორი იყო კომუნიკაცია, ესე იგი მეფე ეკლესია და ეკლესიას შორის, რა. მოგახსენებთ, ძალიან საინტერესო საკითხია. ეკლესიაც ფაქტიურად არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში. იმ გადასახადებით, რაც ქვეყანას ჰქონდა შეწერილი, ეკლესია ზარალდებოდა, იმიტომ რომ გაღატაკებული მრევლი აბა ეკლესიას რა შესწირავდა? დარბეული თავადაზნაურობა ეკლესიას რა შესწირავდა? ვინ ააგებდა, ვინ შეაკეთებდა ამ ტაძრებს? იმდანად მძიმე მდგომარეობაში, რომ ეკლესიაში მეფეს კურთხევის წესი არ იცოდნენ. როდესაც დართეს ნება ერეკლეს და თეიმურას, რომ ქრისტიანული წესით ეკურთხეთ მეფეს, არ იცოდნენ მეფე თქვა. დავიწყებული იყო ესეც. აბა 1733 წლის მერე აღარ დაჭირვებია და დავიწყდებოდა თაბარასი და მაშინ ყო ახლა სტამბურად არიბეჭდებოდა და არცილდებოდა და ქსეროქსი ხომ არიყო რომ გაემრავლებინა. ანტონ კათალიკოსი დაჯდა და დაწერა თვითონ. ძველი წყაროები შეისწავლა და აღადგინა ესა და მერე დიდხანს ანტონის დაწერილი წეს განგება იხმარებოდა. ახლა ჩვენ რამდენიმე სიტყვა უნდა თქვათ ანტონ კათალიკოსს. ანტონ კათალიკოსი იყო ნამდვილად დიდი კათალიკოსი. დიდი ადამიანი, რაც მას მეცნიერებას, განათლებას გაუკეთა და მე ვიტყოდი, რომ ანტონი ისევე დიდი ადამიანი იქნებოდა, ის ერისკაცი რო ყოფილიყო და სამეფო ტახტზე ასული. ძალიან ნიჭიერი, მრავალმხრივი ადამიანი იყო. მას ეკუთვნის გამოთვლა, უნდა გამოვიდა ამ აღმოსავლური სიბნელიდან და მან შემოიტანა პირველი
სიგნები მათემატიკაში, ფიზიკაში, ქიმიაში, გეოგრაფიაში, ევროპიდან. კათოლიკობასთან კავშირი რატო დადეს ბრალად ხომ იცი? ერთადერთი ეს სიგნები შემოდიოდა კათოლიკების გზით. მაშინ ხო სიგნის გამოწერა არ შეიძლება. მეშვეობით. რა თქმა უნდა, ეს იყო ერთადერთი საშუალება. ძალიან ერეკლ ეხლა ესეც უნდა ვთქვა თქვენ, რომ თეიმურას ანტონი არ უყარდა ერეკლეს მამა. სადღაც თეიმურაზი ეჭობდა, თეიმურაზი იყო უნიჭერესი კაცი და სხვათა შორის კარგი პოეტი. უნიჭერესი კაცი იყო და ხვდებოდა, რომ ანტონმა ტახტი არ წაართვას ერეკლეს. აი მე რას გითხარით, ანტონი ნამდვილი სამეფო კაცი იყო ის თავისი ღირსებით. ნიჭიერი კაცი ძალიან და ეს ნიჭი ახლა სხვა რამისკენ მიმართა. ის რაც ანტონს დამართეს აქ კათოლიკობის სასარგებლოდ, რომ კათოლიკობა აღიარა, ეს თეიმურაზიდან მოდიოდა ყველაფერი. ეს იყო ფაქტიურად შეკვეთილი ბრალდება, რომელშიც ესიკის მამა ზაქარიაც ჩაება, მაგას რაღაცათო ანტონი არის. ეხლა საეკლესიო კრება მოიწვიესო და ანტონს დაუნთქვისეს, რომ კათოლიკე იყო. არავითარი საეკლესიო კრება არ მოუწვევიათ. წყაროები არსებობს ამის შესახებ. არავითარი კრება არ ყოფილა. კავთისთავის კოშკში ჩაკეტეს ანტონიმ და სცემდნენ სახე დაუსისხლიანეს. ხო, მაგრამ ანტონი ჭკვიანი კაცია და მიხვდა, რომ მისი საქმე წასულია. ეხლა უნდა აღიაროს, რომ ეს რაღაც შეცოდა და იქნებ გააძევონ საქართველოდან. თორემ აქ მისი კარიერა დასრულებულია უკვე და აღიარა, რომ შევცდიო მამაშიო. ეს ნამდვილად აღიარა, მაგრამ იმის მიზნით, რომ ამ ტანჯვა წამებიდან დაეხსნა თავი და ითხოვა მან რუსეთში გაშვება. რუსეთში წავიდა. ერეკლეს ეს არ უნდოდა, მაგრამ ახლა თეიმურას ვერ გადაუდგა წინ. თეიმურაზი ეხო არ დაგავიწყდათ, ვისი შვილია ერეკლე პირველი ნაზარალი ხანის და ცოტა ქონდა მამისეული გავლენები მას ამ მოღვაწეობაში, ადამიანებთან ურთიერთობაში და ნაზარალი ხანი ერეკლე პირველი თან ირანს აზანზარებდა, ისეთი ძლიერი პიროვნება იყო და ისეთი მკაცრი და დაუნდობელი, ხო? პეტრე პირველის ბიოლოგიური мама და ცოტა პეტრე გამოემგვანა მერე მის ბიოლოგიურ მამას დაუნდობლობით და სიმკაცრით. ხო და ვერაფერს ვერ გახდა ერეკლე, არც დაუპირისპირდებოდა მამას. ჩავიდა ანტონი და რუსეთში უთხრეს, მარტივი კითხვა მიცეს, არა ხარ კათოლიკებისის? არა. აბა ადექიდან გწამსი დაწერე. მიცეს ფურცელი და ხაღალი და დაწერა მსამს. ფილიოპეს საკითხი იყო ის. ისე როგორც მართლმადიდებლური მსამსია. დამთავრდა ყველაფერი, გამოიძიეს რუსებმა საქმე. ვლადიმირის ეპარქიის მართველად დანიშნეს. ვლადიმირის ეპარქია არის რუსეთში ნომერი პირველი ეპარქია. პეტერბურგმა მერე წაიღო პირველი ეპარქიის სახელი, იმიტომ რომ იქ იმპერატორი იყო და მისა. თორემ ვლადიმირის ეპარქია არის ნომერი პირველი, იმიტომ რომ იქ ანდრია ბოგოლიუკსკის კიევიდან ჩამოტანილი ღვთისმშობლის ხატი ინახებოდა. მე-13 ვლადიმირის ღვთისმშობელი ახლა ხოახლაც არის ცნობილი. ამას სადაც სიმბირში კი არ გაუშვეს ტობოლსკის ეპარქიაში, თაც ვლადიმირის იმ. მე უთხრეს, აი პატრიარქობა აღიდგინეთო და კათოლიკოსი არ ვიციო ჩვენ რა არისო რუსეთი. იქ ხო პატრიარქია, პატრიარქ მოსკოვსკი ისე არის კათოლიკოსი და ჩვენ მაგას ვერ აღიდგენთო, ჩვენთან ეგ ტრადიციაში არ არის. როგორ თეიმურაზი გარდაიცვალა, ერეკლე ანტონი ჩამოიყვანა და ანტონის მოღვაწეობა გაიფორთქნა მაშინ. აბსოლუტური თანხმობით, ერეკლეს არავითარი ეჭვი ანტონის მიმართ არ ქონია და ძალიან ერეკლეს შვილებმა ძალიან, ვისაც უნდა და რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული განათლება მიიღეს. ეს ყველაფერი ანტონის დამსახურება იყო. ანტონის დამსახურება იყო, ის ხელმძღვანელობდა სამეფო ოჯახის იმას. რა თქმა უნდა, ვისაც სურვილი მიიღეს განათლება.
სახში ანტონთან სად უნდა მიეღო ციგნები მოკონდა და აკითხებდა მათ. ეხლა რაც შეეხება თელავისა და იმის სემინარიას, ეს არსებობდა ნამდვილად თბილისიც, მაგრამ კონტინგენტი ძალიან პატარა ყავდა მას. თქვა 50 და 100 კაცი იქ ასწავლობდა, დერეგლეს არც ერთ შვილს იქ არ უსწავლია. მათ შინაური განათლება მიიღეს ანტონის ხელმძღვანელობით და ამას მაშინ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. თვითონ ეს იყო მარტო ისეთი რამეები აქვს დაწერილი, რომ რაღაც არსად რომ არ ესწავლა ამ კაცს ანტონს. ეთქვა ბუნებრივი ნიჭი ჰქონდა ისეთი, რომ ბევრი რამე მან თვითონ ისწავლა, არსად არ უსწავლები, არავინ მასწავლებელი ამ ხრი არ ყოლია მას. თეიმურაზ მეჯვი იმაზეც აიღო, რომ თავისი მაჰმადიანი ძმა ჩამოიყვანა ანტონმა აქ. ქრისტიანად მონათლა და მამულები მისცა და ეჭობდა, თუ თვითონ არა შეიძლება ეს ძმა უნდა მეფეთ რომ იყოს. საიდან ჩამოიყვანა ბატონ ახთან? ვიდან საიდან ჩამოიყვანა? და ანტონი ძალიან ახალგაზრდა გახდა პატრიარქი და კიდევ უფრო ახალგაზრდა იყო როცა შეთავაზეს, მაგრამ უარი თქვა. მეორე თრო შეთავაზეს, მერე უკვე როგორც ჩანს ერეკლეს გავლენით. თორე კიდევ უარს ითხოვდა. მაგ გელათში იყო ვერათ მერე როცა პირველად თქვა უარი კათალიკოსებას. ძალიან დიდი კაცი და აი ნამდვილად მხარში რომ ედგა ერეკლეს. ერეკლე ანტონის გარეშე ფეხსარდავდა. ორი დოკუმენტი შედგა ტრაქტატთან დაკავშირებით. ცხეთაში დაიწერა ერთი თბილისში. ყველა პირობა რა პროექტი ტრაქტატისა. ხელმოწერა ერეკლე, დედოფალი ანტონი, გიორგი ბატონიშვილი, ლევან ბატონიშვილი, ვახტანგ ბატონიშვილი. ყველაფერზე ხელს ანტონი აწერდა, ყველაფერს ანტონი კითხულობდა. და ყველა საქმეში ერია ისა. ანუ გადაწყვეტილება მაღალი ლეგიტიმაციის დონის იყო ყველა, სადაც ფაქტობრივად ეკლესია ძღებულობდა მონაწილეობას ამ სახელმწიფო პოლიტიკის შექმნაში. ამითაც არკმაყოფილდებოდა ერეკლე, ამითაც არკმაყოფილდებოდა. ორ თუ არა სამ ბატონიშვილს, სამ თუ არა ორ ბატონიშვილს მაინც აწერინებდა ყველაფერზე ხელს. მე გუშინ მოგახსენეთ ეს თუ არ მეშლება, რაღაც ძალიან ცუდი დოკუმენტი შედგა და გაიგზავნა სამეფო კარიდან გიორგის 12-ის მეფობის წლებში, სადაც გიორგი ტრაქტატიდანაც კი უკან იღებდა და კიდე უარის პირობებში პირობებით უკავშირდებოდა რუსეთს. და ამას ახლა რუსი ისტორიკოსები და პოლიტიკოსები ხშირად ცუდად გვიხსენებენ ხოლმე ჩვენ. მე დოკუმენტი სადი გახება ახლა? ეს ცაგარელსაც აქვს გამოქვეყნებული და დედანი რუსეთშია, რა თქმა უნდა. დედანი რუსეთშია. ალექსანდრე ცაგარელს აქვს გამოქვეყნებული ესა და აქტების პირველ ტომშიც, კავკასიის არქეოგრაფიული კომისიის აქტების პირველ ტომშიაც არის დაწერილი, ნომერიც კი მახსოვდა ამ დოკუმენტის. ეხლა ვეღარ ვიხსენებ აქტებში რომელი ნომრით არის რეგისტრირებული. და კითხეს დავით ბატონიშვილს, შენ იცოდიო ამ დოკუმენტს? არ ვიცოდიო. დედოფალს კითხეს, მარიამ ციციშვილს, არაფერი არ ვიცოდი. არც ერთმა ბატონიშვილმა არ იცოდა არაფერი. ეს არის ელემენტარული წესის დარღვევა სამეფო სახლის წევრების უფლებების უგულეყოფა, რასაც ერეკლე არასდროს არ ჩადიოდა. ყოველთვისაც აქედან რა დასხმის გაკეთება შეიძლება? ეს რუსი რეზიდენტების ნაკარნახები, ეს დოკუმენტები. შეიძლება ეს დოკუმენტი არ არის ფაქტობრივად, ანუ ხელოვნურად ხო არის შექმნილი ეს დოკუმენტი? არა, შინაში არის მათი დაწერილი და მეფეს მოაწერინეს ხელი და აი მეფის ხელმოწერა ხო არ არის ხელოვნურად? არა, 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 ყველაფერი ნაღდია, ყველაფერი ნაღდია, ესა რომ ნახეს მერე იქ ჩავიდნენ, ხელმოწერაც არის, მაგრამ დარღვეულია ელემენტარული წესი. არც კათალიკოსი აწერს ხელს, არც დედოფალი აწერს ხელს, არც ტახტის მემკვიდრე აწერს ხელს და არც ასეთი ბატონიშვილი არ აწერს ხელს. ეს საჭირო რომ არ ყოფილიყო, ერეკლე არ გააკეთებდა ამას. მაგრამ ეს ერეკლე ზუსტად იცავდა იმ ტრადიციას, რაც იყო სამეფო კარზე. ასე რომ თქვა, სერგეი, კათოლიკოს ანტონის როლი იყო საკმაოდ დიდი აი ამ პროცესებში. ძალიან დიდი.
ძალიან დიდი როლი ეს იყო ერეკლეს გვერდში 1787 წელს გარდაიცვალა ანტონი. ერეკლეს გვერდში ედგა ბოლომდე და არამარტო საეკლესიო საქმეებს ხელმძღვანელობდა, არამედ ანტონი ახლა მაშინდელი გაგებით კი არა შეიძლება დღევანდელი გაგებითაც მეცნიერი იყო. ქართული ენის ნორმების მოწესრიგებაში მან ძალიან დიდი როლი შეასრულა და ბევრი ისეთი ნაშრომი შექმნა, რომელსაც ძალიან დიდი მეცნიერული ერუდიცია და დიდი განათლება ჭირდებოდა. არამარტო საეკლესიო საქმეებს ხელმძღვანელობდა, არამედ სწავლა განათლების საქმე იყო ფაქტიურად მის ხელში. ახლა სისტემა, განათლების სისტემა მაშინ არ ყოფილა, მაგრამ სამეფო ოჯახი მასზე იყო დამოკიდებული მთლიანად. რუსეთში ძალიან დიდი ავტორიტეტი ჰქონდა ვლადიმირის ეპარქიის მართველი, ეს დიდი თანამდებობა არის ძალიან რუსეთში. ბატონო ვახტანგ, მე ახლა მინდა რომ არამხოლოდ წარსულს დაუთმოთ ჩვენ დრო და კითხვა ალბათ ბოლო დაკისვათ, ესე იგი ერეკლეს შთამომავლების მომავალზე და საერთოდ ესე იგი თქვენი ხედვა გვაინტერესებს იმის თაობაზე, რომ აი თქვენი აზრით ბაგრატიონთა ოჯახის მომავალი ესე იგი როგორ წარიმართება და ნუ ბევრს აინტერესებს ჩვენ მოქალაქეებს, საერთოდ ესე იგი აი როგორი პარადიგმით განვითარდება ეს პროცესი, ხო? იმიტომ რომ ნუ სხვა სხვა აზრი არსებობს, მოიხსენება საზოგადოებაში დამოკიდებულებები საკმაოდ ისეთ დაძაბული პოლემიკა მიმდინარეობს ამ საკითხთან მიმართებაში. თქვენი აზრი გვაინტერესებს რა. მით უმეტეს მოგახსენებთ, იყო და სასწაულო რომ აი ამ საქართველოს მეცნიერთა ეროვნული აკადემიის დარბაზში სადაც ჩატარდა სწავლა და თქვენი წვივალე მოხსენება იყო მოსვენილი, იქ სამეფო ბაგრატიონთა გვარის წარმომადგენლებიც იყვნენ და იქ ორდენიც კი გადასცეს, ერეკლეს სახელობის ორდენი. ორდენი, ხო. აკადემიის პრეზიდენტს. აკადემიის პრეზიდენტს და მეუფე ანანიას. მეუფე ანანიას. მეუფე ანანიას. კი. მოგახსენებთ, ოღონდ მე არ ვიცი რამდენად კომპეტენტური ვარ ამ საკითხში, ან ჩემი აზრი ალბათ კომპეტენტურად არ ჩაითვლება, იმიტომ რომ მე ძალიან დიდხანს ვფიქრობ ხოლმე რაიმეზე. წერა იმდენად არ მიძნელდება სწრაფად ჯერ, მაგრამ სანამ წერას დავიწყებდე და რაიმეს ვიტყოდე, ძალიან დიდხანს ვფიქრობ. ეს ახალგაზრდობიდან დამჩემდა ეს წესი მე. შემიძლია ერთი რამ თქვა. საერთოდ საზოგადოების გათიშვა ახლა მონარქიის მომხრეებად და მოწინააღმდეგეებად, მე მიმაჩნია ბატონო ალექსანდრე შემოგდებულ თემად. ეს კარგს არაფერს არ მოიტანს და იქნებ საზოგადოებაშიც არ ღირდა ამის გატანა და ამხელა პოლემიკის დაწყება. საზოგადოებას აქვს უფლება გამოხატოს თავისი აზრი, რა თქმა უნდა, პუბლიცისტიკითაც, ისტორიული გამოკვლევებითაც, მაგრამ მისი საბოლოო უფლება არის რეფერენდუმი, რომ ჩატარდება, თქვა, თუ ჩატარდება რაიმე საკითხზე და ამ საკითხზე იქ გამოხატოს თავისი აზრი. მანამდე დაპირისპირება, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ამდენი წელია პოლიტიკაში ბრძანდებით და ამას ძალიან კარგად დაკვირდებით, არასდროს არ არის კარგი. როდესაც საკითხი ჯერ მომწიფებული არ არის. გამოთქმა არის რუსულში ასეთი: სილა мнения народу, сила властного царю. А ხალხს აქვს აზრის გამოთქმის უფლება, მაგრამ გადაწყვეტილებას მეფე იღებს. ხო. და ეს აზრის გამოთქმა, აი მე პირდაპირ გეტყვით, ახლა მინდა ცოტა დავალაგო, არ დაიწყო სწორად. არ დაიწყო სწორად და ახლა ყველაფერში ეშმაკის დანახვა არ შეიძლება, მაგრამ რაღაცა პროცესი რომ არ წავიდა კარგად, მე ეს როგორც ერთი მოქალაქე საქართველოსი ამ
ვფიქრობ და რატომ? ამ პროცესის ფორსირება არ შეიძლება. ვიღაცამ როთქვა ახლა 5 წელიწადში ჩვენ მეფობა უნდა აღვადგინოთ. აუ რა ამბები დაიწყება საქართველოში. ამ პროცესის ფორსირება არ შეიძლება. არანაირად არ შეიძლება ამ პროცესის ფორსირება და შედეგი ექნება ნული კი არა ბატონო ესადე დამღუპელი შედეგი ექნება ისედაც გაყოფილია ეს საქართველო 10 საკითხიდან 7 საკითხზე ხო გაყოფილები ვართ არა თუ უფრო მეცი არა თუ 8-ზე დაცხრა ეხლა კიდე საკითხიდან 10-ში ვართ გაყოფილები 10-ში კიდე ახლა მე 11-მდე დავუმატოთ ამას ხო და როგორ ამის ფორსირება არ შეიძლება ამ პროცესის ფორსირება არ შეიძლება არანაირად საერთოდ ხო არანაირი პროცესის ფორსირება არ შეიძლება რისი ფორსირება ვცადეთ თქვენ რაც მივიღეთ კარგად ვაცნობიერებთ ამას სხვა მხრივ უნდა მომწიფდეს პირობები როგორ მომწიფდება ეს პირობები ეს ბევრ ამეზეა დამოკიდებული თვითონ როგორ განვითარდება საქართველო და უფრო მეცაც ვიტყვი მე როგორ განვითარდება გარესამყარო რა პროცესები იქნება სოფლიოში. ჩვენ ვართ უკვე ამ პროცესებში ჩართული და ეს ახდენს რა თქმა უნდა ამაზე გავლენას. რაც შეეხება ბოლოს ახლა. საერთოდ არ ვიცი მე, აღდგება თუ არ აღდგება მონარქია, მაგრამ რა უშლის ხელს ადამიანებს საქართველოს მოქალაქეებს, რომ სიყვარული პატივისცემა თანაგრძნობა კონდეს ბაგრატიონთა სამეფო სახლისად. აი ეს ხო არ არის? ხო არაფერს არ გთხოვენ? ხო არაფერს არ ელემენტარული არის რომ ესე იგი საქართველოს დედაქალაქში ხო? რატომ უნდა დომინირებდეს უცხო ქვეყნის პრეზიდენტების ძეგლების ან რაოდენობა და ფაქტობრივად ქართველი მეფეების და იგივე პრეზიდენტების ის არის. დავით აღმაშენებელი გავასახლეთ იქ იმაში ქალაქის შემოსავლის. დასავლეთის კი გაუძვი, დასავლეთ როგორც დასავლური ორიენტაცია. რა თქმა უნდა. აი ამას რა ოდგას წინ მე არ ვიცი. და ჩვენ ისე დაუბრუნდეთ იმას. ერეკლეს განკითხება რა შეჭirdებათ? რა შეჭirdებათ ერეკლეს განკითხება? რაღაცა ამაში ვიღაცას ხელს ხედავ მე ყოველთვის. დიდი პატევისემ ერთ რაღაცას გეტყვით კიდე, მე მაინც ისტორიკოსი ვარ, პოლიტიკოსი არა ვარ. 1000 8 2 წელს კახეთში იყო პოლიტიკური გამოსვლა სამეფო დინასტიის აღდგენის 1801 წლის 12 სექტემბრის მანიფესტის გაუქმება და კახეთში სამეფოს აღდგენა რუსეთის შემადგენლობაში იულონი უნდა ყოფილიყო მეფე დარეჯანი ვისაც უჭერდა მცარს და რუსებმა დაარხიეს ხმა ქართველებმა მეფობის გაუქმება თვითონ მოითხოვეს და ჩვენთან რა უნდათო კაცო რას კონორინგის წერილს გულისხმობდნენ ეს კონორინგმა რო წერილი ჩაიტანა იქ პეტერბურგში 1801 წელს ალბათ იმას გულისხმობდნენ თუმცა ეს წერილი ვინ იცოდა მაშინ საქართველოში შესანიშნავი წერილი დაწერეს 1802 წლის პოლიტიკური გამოსვლის მონაწილეებს ეს ის ხალხია ხომ მოგეხსენება თბილისში სიონის ტაძარში რომ არ დაიფიცეს რუსეთის იმპერატორის ერთგულებაზე და რომ კახეთში წავიდნენ ალყა გაარღვიეს ჩვენო რას ვერჩით ბაგრატიონთა დინასტიას 1000 წელი ამ ხალხმა სისხლი დაღვარა ყველაფერი შეწირა ქვეყანას ქვეყანა გადაგვირჩინა ჩვენ როგორ გავსულელდებოდით ისე რომ ამ დინასტიის გაუქმება მოგვეთხოვა რომ მოგვეთხოვა ეს ფრანგული რევოლუციორობანას თამაში იქნებოდაო ამის დამწერმა ისიც იცოდა რომ ლუი სიკვდილი დასაჯეს ფრანგებმა და ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს ჩვენ ფრანგები არა ვართ ჩვენ ქართველები ვართ აი როგორ უყურებდნენ 1802 ახლეს თავადურ წრეში დაეწერა ამაში საზოგადოების ფართომას არ მონაწილეობდა თუ 1802 წელს ქართველებს ასეთი პატივისცემა ჰქონდათ სამეფო დინასტიისადმი დღეს რაღა გვემართება აღდგება თუ არა მონარქია ამას მომავალი გვიჩვენებს მაგრამ დღეს რომ პატივი მივაგოთ დღეს რომ კეთილის სიტყვით ვახსენოთ ეს დინასტია რომელმაც ყველა
ყველაფერი შეწირა საქართველოს. ცუდა დამთავრდა იმიტომ კი არა რომ ჩვენი მეფეები იყვნენ უღირსები. საქართველო შეეწირა დიდ პოლიტიკას, დიდი იმპერიების პოლიტიკას, ისევე როგორც 1921 წელს დიდი სახელმწიფოების გარიგებას შეეწირა საქართველოს დამოუკიდებლობა. როგორ უბრუნდებათ ენა ბაგრატიონთა სამეფო სახლის ცუდად ხსენებისათვის, როცა ყველამ კარგად იცის, რომ ქართველი მეფეები არჩევანს არ აკეთებდნენ ცუდსა და კარგ შორის, ცუდსა და უარეს შორის. დიდი მოაზროვნეები იყვნენ, დიდი გმირები, იმიტომ რომ ცუდსა და უარეს შორის ცუდი აირჩიეს და არა უარესი. შეიძლებოდათ უარესიც აირჩიეს. მე პირადად ძალიან პატივისცემით ვარ შეპყრობილი ამ დინასტიის მიმართ, როგორც ისტორიკოსი, და არ დავმალავ, რომ ყველა დინასტიის მიმართ ვარ ძალიან დიდი პატივისცემით გამსჭვალული. იქნება ინგლისი, იქნება გერმანიაში, ახლა აღარ არის თუ სხვაგან, თვით პატარა ქვეყნების მონარქების მიმართაც კი. ეს ხო ისტორიის პატივისცემა არის, წარსულის პატივისცემა არის ეს. მე პლატონის გამოთქმას აღარ შეგახსენებთ ახლა თქვენ ეს ჩემზე კარგად იცით. ძალიან ისეთი იუმორისტული გამოთქმა, რომელი ფორმა ჯობია მართველობისა. ვერაფერს მონარქიაში მეცუც ვერ ვხედავ. ოღონდ მონარქი ხალხმა უნდა გაარჩიოს პრეზიდენტისაგან. პრეზიდენტი პრეზიდენტია, 4-5 წლის მერე ისწავა, მონარქი კი მონარქია და არსად არ წავა ის, ისწავა მისი შვილი იქნება. თუ ჩვენ ამას შევიგნებთ, რომ მონარქი პრეზიდენტი არ არის და ის მუდამ იქნება, და ეს პრემიერ-მინისტრი არ არის, როგორც ბულგარეთში მოხდა ეხლა, ხო, ფაქტობრივად. რა თქმა უნდა, არ არის, ხო, არ არის ის. აი თქვენ ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ, რომ ინგლისი დემოკრატიული ქვეყანა არის და ჰაიდ-პარკში ვიზაც გინდა აგინე. პრემიერ-მინისტრს სუყალას მე. აბა დედოფლის მიმართ ერთი გადაკრული სიტყვა თქვი. მოაპოლისმენ და მოგეგრებს ხელებს. ის მონარქია და ის შენ არ გეხება. მისი კრიტიკა. ბატონო ვახტანგ, ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრებისთვის. ჩვენთვის და ჩვენი გადაცემისთვის თქვენ ხართ ძალიან საინტერესო სტუმარი და გვაქვს იმედი, რომ მომავალშიც გვესტუმრებით და ეს უნიკალური თქვენი ნაშრომები და რასაც საკეთებთ, რასაც ქმნით, ფაქტობრივად მემატიანე ხართ საქართველოს ისტორიის, აი ნიუანსებში სკრუპულოზურად აი ამ ყველაფერს ქმნით. ა რაღაცნაირად რეინკარნაციას ახდენთ ისტორიის ფაქტობრივად და აიავსებთ ამას და დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოქალაქე, მადლობას გიხდით ამისთვის და დიდი მადლობა ტელემაყურებლებს, რომ გვისმენთ და გვიყურებთ ჩვენ. კიდევ ერთხელ ფაქტობრივად ალბათ მინდა მოგილოცოთ პატივცემულო ტელემაყურებლებო, ეს 300 წლის თავი ფაქტობრივად ერეკლე მეფის. 300 წლის. დიდი მეფის. აბანდების და სამწუხაროა, რომ საქართველოს დღეს არ არის იმ მდგომარეობაში, რომ ფაქტობრივად უფრო სხვანაირად აღენიშნა, ესე იგი ეს დღესასწაული, ხო? და მო ალბათ დრო, როდესაც შესაბამისად ესე იგი იქნება ისე როგორც უნდა იყოს რა. დიდი მადლობა და გამშვიდობისა ყველას. კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა, დიდი მადლობა ყურადღებისათვის. დიდი მადლობა.